ეს არის ჩემი პირველი გამოგონება საპატრულო კატარღან და რას გულისხმობს ეს? ანუ ჩემი აზრით ამას უფრო გამოიყენებენ სამაშველო ფუნქციით, რადგან მთავარი უნიკალური თვისება ამისი არის ის, რომ შტორმში არ გადატრიალდება და ესე ვთქვათ, ხალხი მუდმივად იქნება ჰორიზონტალურ მდგომარეობაში. ამ იდეას მივახწია იმით, რომ ხალხის ეს კაბინა არის ცალკე საკისრებზე დამაგრებული და თვითონ ნავი არის მთლიანად ცალკე საკისარზე დამაგრებული. როდესაც აი მაგალითად, როდესაც მიცურავს და ტალღა დაეჯახება, ეს რჩება ასე, აი ეს რჩება და გარედან ნავი ტრიალდება. ხალხი ანუ შესაბამისად მუდმივად ჰორიზონტალურ მდგომარეობაშია. ამას ეფარება თავისი ჰერმეტულად დახურული კაბინა და წყალი არ ჩადის. ამიტომ ვფიქრობ, რომ ძალიან გამოსაყენებელი იქნება სამაშველოდ. ანალოგი მსგავსი ასეთი ზუსტად არ აქვს, აქვს სხვადასხვა ჰიდროსკოპული სისტემები დაკიდების, მაგრამ ასეთი არ არსებობს ინტერნეტში, როგორც მოვიცი. ეს კონკრეტული იდეა გამიჩნდა ძალიან მარტივად ბოთლის პრინციპზე, როდესაც მაგალითად დაწვენილი ბოთლში ნახევრად წყალი ასკიას, რომ გადაატრიალო, წყალი მუდმივად ჰორიზონტალურად რჩება და ვამბობა ასე თუ ისე გართობაზე უარს და დავდივარ პრაქტიკებზე, მშენებლობებზე, სადაც ინჟინრები უკვე კონკრეტულად მაგალითებზე მაჩვენებენ, როგორ არის და რა არის. ან თეორია ცალკეა, მაგრამ პრაქტიკაში როცა ხედავ ამ ყველაფერს, შენ სფეროსაც უკეთესად ეცნობი და უფრო მეტ ცოდნასაც იღებ და ამიტომ თვლი, რომ ესეც ძალიან საჭიროა. მინდა მივახციო რას? ჩვენ ქვეყანაში არის ეს სფერო ძალიან ცუდ მდგომარეობაში, ანუ არის კორუფცია, არ არის პროფესიონალები და ძველი სტანდარტებით ხდება ყველაფრის აშენება, ისე და მინდა რომ ეს შეუცვალო და ჩემი წვლილი მაინც შევიტანო ამაში. პლუს ამას მინდა რომ ვაშენო, ესე ვთქვათ, მწვანედ, იმიტომ რომ დღევანდელი მშენებლობები ბუნებას არ უფრთხილდებიან და მე კიდე ძალიან მიყვარს ბუნება და მინდა რომ ეს ორი სფერო გავაერთიანო და ისეთი მშენებელი ვიყო, რომელიც ბუნების და ადამიანის ინტერესების სინთეზს მოახდენს, ესე ვთქვათ.